აბეშლება არ არის თული მისახვედრი, უბრალოდ ამ წუთის მდგომარეობით ვინაიდან საქმე გაგზავნილი აქვს პროკურატურას, ამიტომ ჩვენ ყველა ნიმალოდებით უკერძოებელი და ობიექტური მხარის შეტაკებს. და იმის შესაბამისად გაცდებით მომარტივდება სამბოლოო დასკვნებზე ლაპარაკი. ეს კითხვები ისევ დარჩენილია და ამ კითხვებს ჭირდება პასუხი. და ამ პასუხებს იმედი მაქვს, რომ პროკურატურა, როგორც დამოუკიდებელი და უკერძოებელი მხარე, მე საერთოდ გამგების წევრი ვარ კი, მაგრამ როგორც ციცით შეჩერებული მაქვს ამ წუთას, ამიტომ ეს გახდებაში არ მივიღე ყოველდღიური მონაწილეობა, მითუმეტეს რომ ძალიან კეთრად გამოხატული ინტერესთა კონფლიქტი მაქვს და ამიტომ ასეთ დროს მე მინარჩუნებ ყოველთვის იმ ეთიკის სტანდარტს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. მე პირადად ვფიქრობ, რომ აუცილებელია დასრულდეს პროცესი და მოთხოვნები იმის შემდეგ უნდა დადგეს ხოლმე. ამიტომ გაცილებით უფრო სწორი და ლოგიკური იქნება, რომ ეს მოთხოვნები გაჩნდეს იმ ფონზე, თუ დამთავრდება პროცესი. როდესაც დამთავრდება პროცესი და თუ ისევ დარჩება უკმაყოფილების გაცილება. დღეს ვფიქრობ, რომ ეს ცოტა და არასასიამოვნო ფაქტი მოხდა და ეს არის ძალიან სამწუხაროდ ჩვენთვის, სუყოდასთვის, როგორც მოქალაქეებისთვის, ისე სამართალ დამცავი ორგანოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ დასკვნას, რომელიც დადო გენინსპექციამ, კონდეს საზოგადოების მხრიდან ადეკვატური ნდობა. მე ვფიქრობ, რომ გადაცდომა იყო ორივე მხრიდან, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ინციდენტი არასასურველი და მისი ფორმა მიუღებელი იყო საზოგადოებისთვის, სოციალურ ქსელებში ამაზე ბევრი იყო საუბარი, ამიტომ ეს ინციდენტი მივიღოთ როგორც მწარი გაკვეთილი, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებმა, პოლიციელებმა, ისევე მოქალაქეებმა, რომ ნებისმიერ ასეთი ინციდენტის შემთხვევაში მაქსიმალურად ვიყოთ კანონის მიმდევარნი, მაქსიმალურად დავიცოთ კანონი და შევეცადოთ, რომ ნებისმიერი კონფლიქტი თავიდან ამეცილოს. სიმართლე გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩემი კომპეტენცია არ არის გამოძიებობა წარმოთ, ეს საკითხი გენინსპექციამ შეისწავლა, შეიძლება გარკვეული კითხვები არსებობდეს და ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს იმის უფლებაც და საშუალებაც, რომ ამ კითხვებით მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს ხანებში ეს შეიძლება, ვთქვათ, ერთი თვის ან ორი თვის შემდგომ კონდეს საშუალება, რომ ბატონი მინისტრი ჩამოვიდეს ჩვენს კომიტეტში და ამაზე უკვე შემდგომ იმშილოთ.